მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის იშლება ტარო საჯარო და ვაგრძელებ თემას ზოდიაქოს ნიშნების მიხედვით. ანუ რომელი ზოდიაქო რომელ სახლში იმყოფება და ჩვენ დღეს განვიხილავთ ასევე 4 ნიშანს, როგორც წინა ვიდეოში. წინა ვიდეოში განვიხილეთ, ესე იგი, ცხვარი, კურო, ტყუპები და კიბორჩხალა. დღეს განვიხილავთ ლომს, ქალწულს, სასწორს და მორიელს. ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს თემა. ესე იგი, ლომი, მეხუთე სახლი. ეს არის შვილები. პლანეტა მზე. აბა ვნახოთ უახლოეს პერიოდში როგორ ხედავს ლომის ნიშნით დაბადებულ ადამიანებს. როგორ ხედავს მათი ბედნიერება, მათი პოზიტივი, სიახლეები, რაც მოდის მათკენ, ლომის ნიშნით დაბადებული ადამიანებისთვის. დავიწყოთ ჩემო მეგობრებო, როგორ ხედავთ თქვენ ახლა. ლომები რაღაც თავს კარგად ვერ გზნობთ. კი, ემოციურად ხართ განწყობილი და ძალიან სენსიტიურად პირად საკითხებთან დაკავშირებით. თქვენ გონიათ, რომ დასრულდა ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ ერთი. თქვენი სიამაყე. ეს თქვენი სიამაყეა, რომელიც თქვენ გეუბნებათ, რომ დასრულდა, იმიტომ რომ თქვენ არაპირებთ ნაბიჯის გადადგმას. და იქნება იმასაც უნდა ნაბიჯი, რომ გადადგათ. თქვენი მხრიდან ფაქტიურად დასრულებული. მართალია, ეს ძალიან დიდი ტკივილია თქვენთვის, დიდი სულიერი ტკივილი, მაგრამ არაპირებთ ნაბიჯის გადადგმას. თქვენთვის უკვე წარსულში მოიაზრება ეს ურთიერთობა. ვნახოთ აბა კონკრეტულ პიროვნებას, რამდენად უნდა თქვენთან ურთიერთობის გაგრძელება. ვსაუბრობთ ლომის ნიშანზე. მიმდინარეობს საჯარო გაშლა, ჰოროსკოპის ნიშნების დახასიათება და მათი პროგნოზირება მომავალში. ლომი. ესე იგი, ლომის პარტნიორი როგორ არის განწყობილი ახლა, რას ფიქრობს? ლომის პარტნიორი ფიქრობს, რომ აუცილებლად შერიგდება თქვენთან, იმიტომ რომ ვერ წარმოუდგენიან, როგორ შეიძლება ეს ურთიერთობა ასე დაირღვეს, ასე დაიშალოს. მაგრამ მას ავიწყდება თქვენი პატივმოყვარეობა, მას ავიწყდება, რომ თქვენ პირველ რიგში საკუთარ თავს სცემთ პატივს და მხოლოდ შემდეგ მას. აი ეს არის ცდება ამაში, ხო? აბა ვნახოთ ერთი მისი ნაბიჯები. შეიძლება მან გადმოდგას ნაბიჯი და ეს იქნება მისი დიდი შეცდომა, იმიტომ რომ თქვენგან რას მიიღებს? აბა ვნახოთ, რას მიიღებს თქვენგან. აი აქ ჩანს ოთხიანი სკვერტხები და თან კიდე კვერტხების რაინდი, ციცით. თქვენ გინდათ, რომ მან გადმოდგას ნაბიჯი? გინდათ სულისიღრმეში, მაგრამ აი როგორ დახვდებით რა პასუხს გასცემთ, ეს კიდე სხვა საკითხია. თქვენ მოლოდინის რეჟიმში ხართ. მე მგონი რაღაც სხვანაირად ემზადებით თქვენ მის დახვედრას. უფრო ცივად, უფრო შურისძიებას გავს ეს. ეს ადამიანი ისეთ ფილად შემოვა თქვენ ცხოვრებაში, ისეთ ფილად დაგებრუნდებათ, რომ მე მგონი რომ დაწყნარდებით მის დანახვაზე, მის საჩუქარზე, მის თაიგულზე, თქვენ დამშვიდდებით და რაღაც სხვანაირი განწყობა დაგეუფლებათ. კი, მასია. დამშვიდებით, დაწყნარდებით, იმიტომ რომ გულისიღრმეში თქვენც გინდათ, რომ დაბრუნდეს ეს პიროვნება. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის გაგრძელებას, როგორ ხედავთ? ვსაუბრობთ ლომზე. პლანეტა მზე. ლომი. ნახოთ. ძალიან ემოციური ხართ. ძალიან ნახეთ. ძალიან ემოციური. აქ ჩანს თასების დედოფალი. ამ პიროვნების მიმართ ჩანხართ სასწაულად, აი სიყვარულში მთლიანად თავიდან ბოლომდე, მაგრამ როგორც გითხარით, საკუთარი პატივმოყვარეობა და საკუთარი პატივისცემა პირველ რიგში, უწინარეს ყოვლისა. აი თქვენ, თქვენი ემოციები, ემოციური გარღვევა ჩანს. მოკლედ, ძალიან გინდათ ეს პიროვნება
დაგიბრუნდეთ, მაგრამ თან დიუტობ, თან საკუთარ თავს ეწინააღმდეგებით. ეს პიროვნება თქვენ დაგიბრუნდებათ ძალიან თბილად, ძალიან კარგად და თქვენს მოლბებით. შეიძლება პირველი საუბრის დაწყება გაგიჭირდეთ და გაგიძნელდეთ, გაბუსხული იჟდეთ რამდენიმე ხანი, მაგრამ შემდეგ და შემდეგ დარბილდებით და ჩაებმევით საუბარში. აი ესეთი სიტუაცია ჩანს. ვნახოთ აბა შემდეგი ნიშანი, ეს არის ქალწული, მეექვსე სახლი. ქალწული, ჯანმრთელობას ემსახურება, ქალწულისთვის პლანეტები, სამყარომ ქალწული დააჯილდოვა ყარი ჯანმრთელობით და ღმერთმა სულ ჯანმრთელად გამყოფოთ. პლანეტა მერკური, საკმაოდ ცხელი პლანეტაა მერკური და ვნახოთ აბა მეექვსე სახლი, ქალწული. როგორ ხედავთ ქალწულს? ქალწული პრაგმატული, პრაქტიკული აზროვნებით, ყველაფერს რომ ძალიან ისე ურმავდება. ქალწულებისთვის მოდის დიდი წარმატება, ძალიან ისეთი სწრაფი, ელვასავით წარმატება, აი რომ გაიელვებს და თავარია რომ თქვენ არ გაგექცეთ ეს წარმატება, არ გაგეპაროთ, თვალსა და ხელშუა გესმით? უნდა გამოიყენოთ ეს შანსი, უნდა გამოიყენოთ ეს ვარიანტი. ხო, აი, ქალწულებო, არ ვიცი მე ახლა რეტროგრადული მერკურია თუ ეს რა არის, ასე არ ვუღრმავდები, მაგრამ აი ეს გიშლით ხელს, რომ თქვენ შეამჩნიოთ დროულად თქვენი პერსპექტივა, ბედნიერი პერსპექტივა. ასე რომ ყურადღებით იყავით მაინც. თქვენ ხომ ეხლა მისმენთ და ტარო რისთვის იძლევა ინფორმაციას? იმისათვის, რომ თქვენ იყოთ გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი ესე. შემდეგი ნიშანი, მეშვიდე სახლი. მეშვიდე სახლი, ეს არის სასწორი. სასწორი, ეს არის ქორწინება და პლანეტა ვენერა კურირებს აი ამ ნიშანს. სასწორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია კანონიერი ქორწინება. და აბა ვნახოთ ერთი, როგორ ვხედავთ სასწორებს. სასწორები არიან ძალიან ერთგულები, თუ დაინახეს მეგობარში ერთგულება. Ну, ай, арвит, თავგადადებული ერთგულია სიყვარულში. მაგრამ თუ შეამჩნია ვინმეს ორგულობა, ო, მტრისას არ დაგინდობთ. აბა ვნახოთ. სასწორი. მეშვიდე სახლი, ქორწინება. სასწორები. სასწორი, ესე იგი, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. ესეთი სიტუაცია, თქვენი დასახული მიზანი. თქვენი დასახული მიზანი ჩანს, აღწევთ თქვენს დასახულ მიზანს, მაგრამ რის ფასად? გამოფიტვის ფასად. რომ თქვენ დაკარგავთ რაღაცა მნიშვნელოვანი, შეიძლება ეს იყოს ენერგიის ხარჯვა, შეიძლება იყოს რაღაცა მნიშვნელოვანის ხარჯვა. გესმით? რაღაცას კარგავთ. ერთს მიაღწევთ, მეორეს კარგავთ. ბეწვის ხიდზე გასვლა, ძალიან რისკიანი ნაბიჯები. სასწორებო. პირად საკითხებთან დაკავშირებით დაფიქრება გმართებთ, რომ არასწორი ნაბიჯი არ გადადგათ. აი ესეთი პროგნოზი აქვთ სასწორებს. შემდეგ მერვე სახლი, მორიელი. მორიელი დაკავშირებულია, ნუ, სიკვდილთან, სასამართლოსთან, ომთან, ხო? მორიელი ძალიან რთული ნიშანია. ძალიან ნიჭიერი ნიშანი, დიპლომატი ნიშანი. მაგრამ რა არის? არა, დიპლომატი არა. დიპლომატიას პირიქით მოკლებულია დიპლომატიას. აი პირდაპირ მიდის ესევე და ჩეხავს რა, აი დაუნდობლად. სიკვდილი, სიმართლე, სასამართლო, ომი. მისი პლანეტებია მარსი და პლუტონი. დაუნდობელი პლანეტა, პლუტონი და მარსი, ბრძოლის პლანეტა. აბა ვნახოთ ახლა მორიელებო. მორიელებო შემოგევლეთ მე. თქვენ უნდა გელაპარაკოთ სულ მოფერებით ადამიანი, სხვანაირად არ შეიძლება თქვენთან. აბა ვნახოთ მორიელებისთვის ახლო მომავალი. ახლო მომავალი მორიელებისთვის ვნახოთ აბა, მორიელი სექსუალური ნიშანია. მისი სექსი არის უმთავრესი და ჩანს კიდევაც კვერცხების რაინდი, ცეცხლოვანი ნიშანი მის გვერდით. აბა შევხედოთ კიდევ რა ხდება. აი მორიელს ძალიან უჭირს სიყვარულის გარეშე და პარტნიორის გარეშე. ასე რომ მას ყოველთვის ყავს თაყვანისმცემელი.
როცა მარტოა, ის ძალიან განიცდის ამას და ძალიან ცუდად გრძნობს თავს. ესე რომ მორიელებო, გისურვებთ რომ ერთგულებაში იყოთ, ერთგული სიყვარული ქონდეთ. თუმცა მოკლებული ხართ თქვენ ერთგულებას ზოგადად, საერთოდ ასტროლოგიის მიხედვით. ისე სხვადასხვა მე არავის არ ვიცნობ მორიელს. ა, კი, როგორ არა, ერთ მორიელს ვიცნობ და სხვადასხვა ну, ихла да вахасетებ რა რასაჭიროა. მეცხრე სახლი, შვილდოსანი. შვილდოსანი გამოირჩევა ინტელექტით. მისი მართველი პლანეტაა იუპიტერი. ნახოთ. შვილდოსანი, როგორ ხედავს შვილდოსანს მომავალში? როგორ ხედავს შვილდოსანს მომავალში? ნახოთ. შვილდოსნებისთვის ძალიან კარგი პერიოდი იწყება. პერსპექტივა. აბა ნახოთ ერთი. თქვენ შემასავით არ გამოგივიდეთ, გონი ქალწული იყო, ხო? ქალწულმა რო ვერ გამოიყენა. ქალწული ვერ იყენებს პერსპექტივას, ხო? აბა ნახოთ, მშვილდოსანი, როგორ გამოიყენებს მშვილდოსანი, აბა, მშვილდოსანი მოკლედ შეყვარებული. შეყვარებული და ფიქრობს სერიოზულად ვიღაცაზე. აბა ნახოთ, ერთი ინტელექტუალური მშვილდოსანი. მე ძალიან მიყვარს მშვილდოსანი ადამიანები. ძალიან ერთგულები არიან, ძალიან კარგი მეგობრები არიან. შეიძლება ითქვას მშვილდოსანი მეგობარი არის ნამდვილი ღვთის საჩუქარი, ღვთის მადლი. ა შვილდოსნებს ძალიან კარგი ამბები გელოდებათ. იცით რა არის? ამ სიყვარულში დიდი ბედნიერება, გადაჭარბებული ბედნიერება ვიტყოდი, გადაჭარბებული. და ვნახოთ აბა როგორი გამეთარება იქნება ამ ყველაფერს. Ну, ცოტა სირთულები იქნება, ახლა აღარ ჩავწვდები ამას, იმიტომ რომ ეს უკვე რაღაცა პერსონალური გაშლასავით გამოდის. ეს არის ზოგადი დახასიათება, რომელ ნიშანს რა მოელის უახლოეს პერიოდში. აი ეს. ჩემო გარგებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. ვისაც გაინტერესებდათ, აი ამ 4 ნიშნის, 4 ნიშანი იყო, ხო? 1, 2, 3, 4 და არა, 5 ნიშანი. მოკლედ განვიხილეთ. და ამ 5 ნიშნის პერსპექტივა, პროგნოზი მომავლის. აი ესე დაინახა ტარო, აი ამ 5 ნიშნის მომავალი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, თქვენი მოწონება. შეგახსენებთ აგრეთვე ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგინდებათ, მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმეჭიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.